მოკლედ მეგობრებო, მივესალმებით გადაცემა ეთნოფორი და ეთნოფორის მაყურებელს. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თურქეთში, ბურსაში, ინეგოლის რაიონის სოფელ ფევზიეში. რა თქმა უნდა, ჩვენს ვართ каранტინში. ჩვენ ახლა შეგვისულებთ ჩვენებული ძველი ერთი სიმღერა. ყველაფერი კარგად იქნება, დარჩი სახში. А ти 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 брали хелина нина ойна твинда цельше чаге кала нани морела орела жени тве сасранцле ве воле ворела орела цельсе гад мою ге кала нанина Hey.